ფიქრები ჩნდება თოვლის ვირთებად. ვისთვის ფერადი, ვისთვის შავია. მიქრის ოცნება გონში ფირებად, ზოგი ფუჭი და ზოგიც ნაღდია. ნაიარევი ბევრს არ ურჩება, არ უშუშდება ტოვებს ნაკვალებს. მწარე ტკივილი არ მოშუშდება არც წვიმიანში, არც კი ნაქარებს. ფიქრი რომელსაც აზრი არა აქვს, რატომ გვტანჯავს და რისთვის გვაწამებს? ეს ცხოვრება ხომ წარმავალია, წარსული გონში რისთვის გვაწამებს? მაგრამ ეს ალბათ ნაპერწკალია. წარსული ზოგჯერ მომავალს ყვება, გზაწუთი სოფლის ნაქურდალია, იმ მხვდარიდან რაც კი ხვალ ხდება. გმადლობთ. ავტორი ნიკა იასეშვილი.